სასამართლოს ზეწოლა. სამეგრელოს ზემო სვანეთის გუბერნატორის და პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნით აქცია გაიმართა ზუგდიდში. მონაწილეების თქმით, იმ შემთხვევაში თუ პრეზიდენტი ზუგდიდში გადაწყვეტს გადასვლას, ისინი ამ უფლებას მას არ მისცემენ. დღესვე დაიცავი საქართველოს ორგანიზებით ერთგვარი თეატრალიზებული აქცია მოეწყო. ძალიან ყველგან ვიყავი, როცა ზუგდიდს უჭირდა ზუგდიდ. სუფრა. და მივმართო სააკაშვილს, მივმართო გუნავას და ნაციონალურ მოძრაობას. თქვენი დრო დასრულებულია. სამეგრელოს საზოგადოება არ შეეგუება ტერორს, შიშს და რაც მთავარია, არ მოგცემთ იმის უფლებას, რომ სამეგრელოდან ისევ დაიწყოთ საბოტაჟი. 20 იანვარს პრეზიდენტ სააკაშვილს ეწურება ვადა, კონსტიტუციური ვადა და ის მოეგოს გონს, დაემორჩილოს კანონს და როგორც კონსტიტუციაში იყო მითითებული და არა ისე როგორც მან მოიგო კონსტიტუცია, კონსტიტუციურ ვადაში უნდა გადადგეს 20 იანვარს მას აქ ბოლო.